ან საჩამ ამიყვანი აქ არა უმედუნობა ანი რა ანი. რა არ მოგწონს, ვერ გავიგე რა. რა მამწონს, თევზის სუნი დგია იმნაირი რომ ფოთში მგონია თავი ხამსას ოპტაოიზე რა ანი ესე რა ოჯახ. აი მე თევზის სუნი თუ არ მოგწონს, შეგიძლია თითები ცხვირზე წაიჭირო და ისე ჭამო საჭმელი და დაჯექი. რა ცხვირზე მე მიჭირო თითები გოგო, ისე რა ცხვირში ვლაპარაკობ და სუგინა და მამუნჯო. რა რა. დაჯექი რა. რაღაცებს. ბარო, სიმონ კლიენტი, რა შობი და მიიწმევთ რამეს? რანაირად დაფალი. მაგი ახლა რა ხდება, იცი ძალიან აქანე მითხრეს, გეგი, ეპოდელი მეტანი ვერ იპოვეს, გეგი და ასე მე მოემსახურეო სიმონ კლიენტებს, ასე მითხრეს. არ არის თავი ახლა. ახლა რა გაქვს მითხანი? სუში გვაქვს, ძამია, რა გვაქვს ახლა, რა უნდა ვქონდეს მეტი ჩვენ სუში ბარი აქანე. სუში ბარიანი? აუ მაგარი. კი, ძამია. მაგ რა ღირს 1 ლიტრა? რა ლიტრა ბიჭო, გოიმიხარ? რა გინა გოგო, ეკალაზე გაძინვა მოშმა რა ვიცი სუში რა არის აბა რა ჯანდაბა არის. 8 ფეხად გვაქვს, ძამია, რა პრობლემა, შენ მოინდომე თუ არა? რა არის აქანე ჩამონათვალი ბევრი. მე იცი რა ღირს 8 ფეხა რა ღირს? 80. ორი ფეხი მამიტანე 20 ლარის რო გამევიდეს მამას. არა, ძამიას ბორშია, მაგ იგი ვერ დავშლი ეხლა მაგას 6 მერე დამრჩება, მე ვინ იყიდის მაგას. აბა რა ვიცი ახლა რა რაღაც ქათამი მამიტანე ორი ფეხი რო აქვს ნამდვილად ვიცი და არ გამექცევა თანხა იზე ითქენ აბა რა რა. ქათამი და ამ ფერები მართლა არა გვაქვს სიმონ აქანა მაგი ბოდიში კლიენტი მე მაპატეია სიმონ მაგაზე. გამანემე თავი ეს. ქათამი ნამდვილად არა გვაქვს თუ გინდა. ხო მართლა ძამია მობრძანდი დაბრძანდი ძამია ბიჭო აქ კლიენტი მოდი აქანა დაჯე. იცი არაფერი გადამგე. არის თავისუფალი ადგილი. აბა რა არის ბიჭო მაგას გეუბრებოდი წეხან მაგრამ ისმინე. დაჯექი მაქანა მიდი. რა გინდა აბა მიირთვი ხა. ეს ერთი წუთი მე ის. მე აქანა ვიქნები თუ რამეა დამიძახე გეიგე? რა შევი გიორგია. დავახარ გიო. რა შევი. ბიჭო, ცალია დღეს? თითო ორი ჭიქა გევიხსენო, ჩავარტყა, სიმონ მოვждე სალმე. ცალია? მე არ ცალია ვი. არა ბიჭო, აგერ იაპონურ რესტორანში ვარ. მე რაც არის იაპონური საჭამალი ყველაფერი აგერ მიდია სუფრაზე შენ. აა. ბიჭო, სხვა დროს იყო, სხვა დროს, სიმონ. ეიხარე, სიმონ, ეიხარე. მომისმენ. მისმენ, ძამია, რა ხდება? გექნება ხვალ თავისუფალი ადგილი? მაგი რა იცის, ეხლა მე რა ვიცი, მაგი იცის უფალმა, მე რა ვიცი, რა გითხრა. იქნება ალბათ, აბა ისე რა გავუწყდებით. ეი იაპონური საჭმელი არ მეღო, სიმონ და იტალიურში წავა სპაგეტ შევაგრიალები. რა ფრაც გინდა, ძამია, არჩევანი შენია ახლა და. მე ვიფიქრე, რა სხვადასხები ამ ფერები. ისი რა ქვია, რა საჭმელი მამიტანეთ ხალხი არ ხართ, მიხართ თქვენი. კარგი, რა უწუწუნებ რა. რას უწუწუნებ, ეფული რაც მაქვს წამოღებული გოგო, მარტო ბრინჯში თუ მეყოფა აქანა რა არის ეს? მე რა იყო, ვერ გავიგე, რა წუწურაკი ხარ ესეთი, 8 ფეხა გენანება ჩემთვის? მამის მინე შენე 2 ფეხი გენანება ჩემთვის და 8 რო დამენანოს მან გაგიკვირდა. იგონა. აჭამები გო რა ხაი რა. რა გედი, სიმონ, ამ ზადა, შენი შეკვეთა. არ დაიგო მე. რანაირად ჭამო. ეს რა არის? ეგი ახლა რა ჩემიკვეთე თქვენ რა ღირს ფასი მაინტერესებს. ეგია დაამთავრე შეკვეთა, სულ მორჩა. შეკვეთა დავამთავრე, მაგრამ ფასი 375 ლარი იქნება მაშინ თქვენზა. ისა ე თევზი როდვია შიგნითკენ რამდენ სურვილს ასრულებს ეს? სუშია მაგი ძამი ახლა სურვილი რა გითხრა ახლა სურვილს არ ასრულებს. ისა ბიჭო 375 ლარი ღირს და ოქროსთან არის ე თევზები შიგნითკენი. ახლა არ არის ოქროსა 260 ჩვენ გვაქვს სამაგიეროდ გადახდილი ამაში და ღირს მაგიტომ ძამი რა გითხრა. რა ქვია ამას რა ჯანდაბა არის საერთოდ რა. სუშია მაგი სუში. სუში ჟუანდენი მივნის. მობზანდი ძამია მობზანდი. მივინი ჩანს. გაუმარჯოს ძამია დაბზანდი აქანა საცაგინდა. მისმენი აგერ. ხო. იაპონური რესტორანიო თუ რაღაცა გეიხსნაო, ეია? იაპონური აბა მაგი აი იაპონური აბა რა არის აქ რისთვის გავარ აქანა მე მაგია ეგი. მომისმინე ჯეკი ჩან აგერ. სიგარეტი ხდება მინდა. სიგარეტი არა გვაქვს, არ ვყიდით ჩვენ სიგარეტს აქანა. რატო სკოლა ასად მიახლოს თუ რატო არ ყიდით სიგარეტს? აქანა არ შეიძლება მოწევა გეიგე და არ ვყიდით ამ ფერ რაღაცეებს, სიგარეტი, მიგარეტი, რაც რაღაცეები აბა. გვერი ჭამა შეიძლება და ხვლიკიზა სიგარეტს მოწევა არ შეიძლება ბიჭო. რა გიყო ახლა ძამია თუ გინდა დაბზანდი თუ არა და მიბზანდი ახლა. არის ბზანდი. დაბზანდი რა ხარ. ამას ამბობ, მოძებნო იქნება ამას არ გადიხარ ახლა მაგას თავის წინ რა. აი კაცი ესე. გაუმარჯო ჩემი ძმა. გაკითხა, ძამია. გამარჯობა. მე ჩემი გაჭირვება მაგ ეს ვერ გავხსენია, მოუმარჯო. მე არ უნდა მე ჩემი ძმა მომესმენ, საიდან ახარ შენ? მე ჭიათურიდან ვარ. საიდან ახარ ოჯა? ჭიათურა რო არის. ადამიანი, ასე ჭიათურიდან ჩამოვიდი, ოჯა, ბაყაყი? გაწყა ბაყაყი ვიქეთ? ანინა რა, მანემე ხამ. მე რა მინდა, კიდო რა იყო ის ხო რა ხარ, ბიჭო? წყალდელას გველი. ბაყაყობს აგე. გაყვაყიანი მაშავე. აა, ბიჭო, ეს გველი. რა გამანებე თამი ყველა გაწლის ნერვა ფეხა იგი კისერზე გადი აქიდან. აი, და არა, შენ შეგიჩარა. მე გავანდა რაღაცები გაგეთი, აქ ეგ. არა, პრობლემა აქა ვართ, აბა ისთვის ვარ, ძამი რატანა? კი ბატონო, რაზეა საუბარი? მოუმარჯო დირექტორი, რა ხარ, რა საქმეები რა ხდება, ძმა? რა ვიცი, რა გითხრა ახლა, ჯიდო ვიჩხუბდები ახლა, ამ წვილის მეტი არ შემოსულა დღეს, არავი, იგე, მაგრამ არც ვიცი, აგენი რისი განამხდელები არიან, არიან, არ არიან, რა გითხრა ახლა, ხო ხვდები? ამ კოკებში. აუ, ჩემი რა მეშველება, ბიჭო, რა თმინდოდა ეს ახლა არ დაიჯერე სიმჭება, ყადელიკება, რო უთხარი, ქუთაისში რა თუნა სუში ბარი, ბიჭო, ეგ მედუზაზე და ყავაზე გადინმა თბილისელმა, რა იცი, ქუთაისში რა ფორმარილი უნდა და ახლა არ არის, ახლა ჯიდო ვეცდები შენ თავისებური ეგზოტიკა აქვს, მაგ ამბავს კერძებს. რა არის ბიჭო, ეგზოტიკა ბიჭო. რა არის ეგზოტიკა ბიჭო, რა ჩხერებით რო ჭამე საჭმელს, ის არის ეგზოტიკა, მით თუ არიან ის იაპონელები, მე რა ვიცი სიმაღლეში. გადი ჭამე, ხარჯო ჭამე, კაბაბი რაც ხარ ბიჭო, იქნება იყარო სამი და რა მინდოდა რა მეშველებას. მაგაზე მოინერვიულებ, რაც ხა იქნება ახლა ისე რომ რა იქნება, რა იქნება ერთი. რა იქნება. რაც ხა ახლა პუტინო კაცი რა თქვიო, ეგ რაც ხა პატარა იდეა მაგ ესმის, მაგრამ რა გითხრა, არ გითხრა, ამ გოგებში ვარ, ეგ ტვინში. მითხარი. ამან ფიქრობ, ახლა ჩამოხსნათ აქ ეგ იმის გავაკეთე თავისებური ისე, აბა ახლა ცოტა შენც უნდა დათმობა მაგ ეგ. მაგით რა მინდა, ხო იცი, ზღვაში ახლა იგე გავაკეთეთ, ეგ მაგათ იქნება ხალხო. მდინარე ხარ, მინდა დაიაზრია, მაგ მენეჯერად აგნიშავე, რომ ულეწო. რას ამბობ, მენეჯერად უმრე უეჭველი გაამარტო, ბიჭო, მაგი, აბა რა. გაიაზრია. რამე ხო არ მინდა, ხო არ დაგისწარ. არ მინდა არაფერი კაცო, მინდა კაცო, მე მიხედე კაც, შენ მიხედე. ოჰ, შემოსკიდათ, გაატისტი. გამარჯობა, ჩემი ძმა. ლოქო გვარ ქოქი ძმარში. არა კაცო, რა ლოქო ქიძმა. არა. შემწვარი გამახი? არა გენაცვალი არა გვაქვს. არა, ასე ტრინა დავარტილე? არა, არც ასე ტრინა გვაქვს. არც მაგი გაქვს? არა. ეს აბა ზღვის პროდუქტები რა ასიშტავს? კი, მაგრამ ბათუმში იყიდი, კარტონი და ჩამაიგე. არა, თუ რა ფერაა საქმე? გაგიკითხე შენ. ნამინდა და ნადო არა. გასგედე მე კიდე ერთი მითხარი, ბიჭო, ჯერ ქართული რესტორანი მქონდა, იქ მოვარდი, ხმაური გამოდის მაწუხებსო. მერე უკრაინული რესტორანი გავაკეთე, ბორშის ხვრეპის ხმა გამოდიო. ახლა თევზის რიხირიხირი გამოდის თუ ბრინჯის, ამ იაპონურ რესტორანში რა გინდა? აბა მარტო ბრინჯი რო გაქვს, ეგრე ლობი უნდა გვტანს გვიმალავ, თუ რა ფერაა, საქმე თქვა, გეუნე. გადი ბიჭო, მომაცილე, ეიყვანე, გამოდი. გამოდი, ბიჭო, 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 შენ კიდო იდი ჩანჩოი, კიდო მე ჩანჩოი, ისე უნდა, ბიჭო. აი, არა სიკვდილი დეერია, დახოცეს ერთმა. ადე კი ესე გევიპარო სანამ არავინ არის, ადე. აუ, არ მინდა, ცოტა ხანი ვიყო. რას დემეძებ, ცოტა ხანი კი არა, არ გადაგვახთებიო რამდენი ფული. წამოდი აქ. აი, მაცადე, კაცო, ცოტა ხანი. ე გოგო, ადე კი, ე ბებია ჩემს უნდა წოუღო, ესე მამიქსოვს ერთ ორ წინდას, ადე კი ფეხსი, წამოდი. არ მაგის. არ გაღისებ, შენ ეს მიგიწავი.